მილიონის მისაღებად ცესკოში პარტიების რიგი დადგა-აცხადებს მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერი. ამ ფრაზით ფიქრია ჩიხრაძემ განცხადებას ეხმაურება, რომლებიც საარჩევნო სუბიექტებს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დაფინანსების მისაღებად შეაქვთ. კოდექსში შესული ცვლილების მიხედვით ყველა პარტია, რომელიც 5%-იან ზღვარს გადალახავს, სახელმწიფოსგან საარჩევნო კამპანიაზე დახარჯული თანხის ასანაზღაურებლად მილიონ ლარს მიიღებს. ჩიხრაძე იხსენებს, რომ თავის დროზე ამ უხლის მიღების გამო მემარჯვენეების სხვადასხვა პარტიის ლიდერმა მკაცრად გააკრიტიკა. ისინი ვინც მაშინ ძალიან აქტიურობდნენ მაგალითად და ილანძღებოდნენ ჩვენი მისამართით, ქართული დასი, თავისუფალი საქართველო, საქართველოს გზა და თვით ბევრი მილიარდის მქონე ქართული ოცნებაც კი ითხოვს აი ამ მილიონიან დაფინანსებას ბიუჯეტიდან. სამწუხაროდ საქართველოში პოლიტიკოსებს დასჩემდათ და ურჩევნიათ ფსევდომორალისტურ პოზაში დგომა, ვიდრე საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღება.